ვაგრძელებთ SQL მონაცემთა ბაზების შესწავლას და დადგა დრო, რომ ახლა უკვე ჩვენი ხელით შევქმნათ მონაცემთა ცხრილი. მაგარი ამბავია, მოდი პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ჩვენიერი გახსოვთ ალბათ ჩვენი სივრცე, თქვენც ალბათ დაახლოებით ესეთი სიტუაცია გაქვთ აი ესეთი ფოლდერების და ფაილების გარემო, თუ დავალება გააკეთეთ მინიმუმ ერთი მაინც packages დავალება მაინც თუ გააკეთეთ, გექნებათ აი ეს ფოლდერიც, მაგრამ ეს ყველაფერი ახლა აქ მნიშვნელოვანი არ არის. რატომ? რეალურად ჩვენ ახლა უნდა შევქმნათ ახალი მონაცემთა ბაზა. ანუ რეალურად არც ერთი ფაილის გადმოწერა ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული გაკვეთილისთვის არ დაგვჭირდება საიდანმე, არამედ ჩვენ თვითონ უნდა გავაკეთოთ, ანუ არაფრიდან უნდა შევქმნათ ახალი მონაცემთა ბაზა. ამისათვის ნახეთ რა არის საჭირო, გახსოვთ ალბათ რომ SQLite 3, ქართულად არა, SQLite 3 მონაცემთა ბაზის ბრძანებას რო გამოვიყენებთ, ჩვენ უნდა გადავცეთ იმ ბაზის მონაცემთა ბაზის სახელი, რომლის გახსნაც გვინდა. მაგრამ ეხლა ისეთი ბაზის გახსნა გვინდა, რომელიც ჯერ არ შექმნილა. ამ დროს რეალურად ჩვენ შეგვიძლია ესეთ რაღაც გავაკეთოთ, რომ SQLite 3-ს გადავცეთ ისეთი ბაზის სახელი, რომელიც ჯერ არ შექმნილა და რადგან აღმოაჩენს, რომ ფაილებში ასეთი ბაზა არ არსებობს, ამიტომ თვითონვე შეგვიქმნის ამ ბაზას, ახალს ცარიელ ბაზას თვითონვე შეგვიქმნის. ამ ბაზას უნდა ერქვას MBTA-DB. რატო MBTA? Massachusetts Bay Transportation Authority. ფაქტობრივად იქაური მასაჩუსეტსის რაღაცა სტრუქტურაა, მოკლედ რაღაცა მუნიციპალური რაღაცა სატრანსპორტო ორგანიზაცია თუ რაღაცა ეგეთი რა. და შესაბამისად აი ესე დავარქვათ MTBA-DB, ესე ქვია ჰარვარდის კურსშიც და ბარემ იგივე ჩვენც გავიმეოროთ, რომ არ აუცდეთ რეალურად სიტუაციას. გაუშვათ და დააგვირდით რეალურად აი ახლა აქ MTBA-DB არ არსებობს, მაგრამ ახლა როგორც კი მე ამას გავუშვებ, მკითხავს რომ ნამდვილად გინდა რომ შექმნა MTBA-DB მონაცემთა ბაზაო, მე ვეტყვი კის, იმით რომ Y-ს ავკრებ აქ და დავაჭერ Enter-ს. და როგორც ხედავთ, აი აქ MTBA-DB მონაცემთა ბაზის ფაილი შეიქმნა და SQLite 3-ით უკვე შევედი შეგნით აქ. ნახეთ, აი აქ მაგალითად სქემა რო ავკრიფოთ, რომელიც ჩვენი ამ თავის დასაწყისში ვისწავლეთ, რომ ესეთი ბრძანება სქემა არსებობს. ცარიელი არაფერი არ ხდება. Tables რო ავკრიფოთ, მაინც არაფერი არ ხდება. ანუ რეალურად ეს ცარიელი მონაცემთა ბაზაა, ხო? ჯერ აქ არავის არაფერი დაუწერია და ჩვენ უნდა დავწეროთ ახლა ამ მონაცემთა ბაზის ფაქტობრივად შექმნის ისტორია. მოდი დავიწყოთ create table ბრძანებით. Create table riders, ანუ გზავრები, გახსოვთ ალბათ სლაიდებიდან, ხო? რომ სლაიდები დავგვარგებ, არა აუშვს. გახსოვთ ალბათ სლაიდებიდან, რომ რეალურად გქონდა riders, ანუ გზავრების და stations, ანუ სადგურების მონაცემთა ბაზა. მოდი შევქმნათ ახლა ეგენი. ცხრილი მონაცემთა ცხრილები. ვქნით ესე create table riders, მე გავხსნით ჭრილს. გადავიდეთ შემდეგ ხაზზე, 4 ცალი space-ი გავაკეთოთ. აუცილებელი არ არის ამ 4 ცალი space-ის გაკეთება, მაინც იმუშავებს, რომ საერთოდ არც ერთი რო არ გავაკეთოთ, ან რამდენიც გვინდა იმდენი გავაკეთოთ, მაგრამ უბრალოდ სტილის ამბავია, რომ უკეთესად გამოჩნდეს ეკრანზე. და ახლა უნდა ჩამოვთვალოთ იმ სვეტების სახელები, რომელიც ამ ცხრილს გვინდა რომ კონდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ ID ჰქონდეს და ასევე გვინდა რომ ჰქონდეს name. Okay? ანუ კონკრეტულ გზავრს უნდა ჰქონდეს როგორც მინიმუმ ID და სახელი, name. თუ ბოლო სვეტია, რომელსაც ახლა ამ ჩამონათვალში ვწერ, მაშინ ახლა უკვე მძიმის დაწერა აღარ დამჭირდება. აი ID-სთან დავწერე მძიმე, მაგრამ name უკვე ბოლოა. მეტი ახალი სვეტის დამატებას ახლა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში riders ცხრილში არ ვაპირებ. ამიტომ შემიძლია პირდაპირ Enter-ს დავაჭირო, დავხურობ ჭრილი, დავწერო აი ეს წერტილ მძიმე და დავაჭიროთ და ვნახოთ რა მოხდება და არაფერი არ მოხდა. რას ნიშნავს, რომ არაფერი არ მოხდა? ეს კარგის ნიშანია. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რა query-ს გავუშვით ჩვენს მონაცემთა ცხრილში, შესრულდა, ანუ რეალურად მონაცემთა ცხრილი შეიქმნა. როგორ შეგვიძლია ამის დადასტურება? მაგალითად, tables ბრძანება გამოვიყენოთ და ვნახოთ, რომ riders ცხრილი ნამდვილად თურმე შექმნილა. აქამდე tables რო ვიყენებდით, ცარიელი იყო, არაფერს არ გვიწერდა, ხო? ეხლა მაგალითად სქემა შეგვიძლია გამოვიყენოთ და ვნახოთ რომ create table riders, აი ასეთი
ასე ვთქვათ, ბრძანება გამოგვიტანა. ანუ სქემას როდესაც ვწერთ, რეალურად ჩვენი მონაცემთა ბაზის სტრუქტურას გვაჩვენებს იმ კონკრეტული ბრძანებების, იმ კონკრეტული creatable query-ების გამოყენებით, რომელიც ჩვენ შევასრულეთ იმისთვის, რომ ეს სტრუქტურა შეგვექმნა. შესაბამისად გვეუბნება, რომ აი creatable ასეთი ის არისო გამოყენებული ბრძანება, აი ასეთი სტრუქტურით. მშვენიერი, მოდი ახლა შევქმნათ მეორე ცხრილიც create table სადგურების ცხრილი stations, okay? 1 2 3 4 ID ჰქონდეს stations name ჰქონდეს stations და ასე ჰქონდეს ხაზი, line. აი როგორც თბილისში პირველი და მეორე ხაზია, იქ როგორც გახსოვთ, ბევრი ხაზია, ხო? ამიტომ რომელი ხაზის, რომელი station-ია, ეს რო ვიცოდეთ. მეტი სხვა ველების დავატება ამ ეტაპზე არ მჭირდება და შემიძლია დავასრულო ამის შექმნაც. ახლა უკვე tables რო გავუშვა, აღმოვაჩენ რომ riders და stations, ანუ ახლა რომელიც შევქმნი ეს stations ორივე ცხრილი უკვე მაქვს. წერტილის სქემა რო გავაკეთო, აღმოვაჩენ რომ კონკრეტულად riders და stations შესაბამისი ცხრილების შესაბამისი სქემებიც მაჩვენა და შემიძლია ყოველთვის ვნახო და გადავამოწმო. ესეც ასე, ორი ცალი მონაცემთა ცხრილი გვაქვს. გზავრებისთვის და სადგურებისთვის. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? იმისათვის რომ ეს ორი ცალი ცხრილი რამენარად ერთმანეთს დავაკავშიროთ, მჭირდება რაღაცა შუალედური ცხრილი. სადაც ვიტყვით რომ კონკრეტული მგზავრი ეწვია კონკრეტულად აი ამ სადგურს. ეს როგორ უნდა გავაკეთოთ? შევქმნათ ესეთი შუალედური ცხრილი, join ცხრილიც შეგიძლიათ დაარქვათ, conjunct თუ რაღაცას ეგეც ეძახიან, აღარ მახსოვს ზუსტად ტერმინი, დავიწყო. მაგრამ არ აქვს დიდი მნიშვნელობა, მოკლედ join ცხრილი შეგიძლიათ დაარქვათ, შუალედური ცხრილი ქართულად, რაღაც ცხრილი, რომელშიც მხოლოდ ID-ებით შეგვიძლია გავარკვიოთ, რომელი მგზავრი, რომელ სადგურს ეწვია. მშვენიერი, ამისათვის დაგვჭირდება ისევ ახალი ცხრილი table visits, ანუ სტუმრობები, შესვლები, მოკლედ ამ სადგურზე შესვლები. გავუშვათ 1 2 3 4 და შეგვიძლია დავამატოთ rider ID, რომელიც რეალურად იქნება აი ამ riders ცხრილიდან აღებული ID. მშვენიერი და ალბათ ხვდებით, რომ რეალურად ასევე შეგვიძლია დავამატოთ station ID, რომელიც იქნება უკვე station ცხრილიდან აღებული ID. შესაბამისად, როდესაც მომხმარებელი ეწევა კონკრეტულ რომელიმე stations, აი ამ visit ცხრილში ჩავამატებთ ახალ ჩანაწერს rider ID-ს, ანუ ამ მომხმარებლის ID-ს და station ID-ს, ანუ ამ იმ კონკრეტული სადგურის ID-ს, რომელსაც ეწვია. და მერე უკვე რეალურად შეგვიძლია გავიგოთ აი ამ ცხრილების დაჯოინებით, ამ სამი ცხრილის დაჯოინებით შეგვიძლია გავიგოთ, რომელი მომხმარებელი რომელ სადგურებს სტუმრობს. მშვენიერი. დავასრულოთ ესეც აქ და უკვე ეხლა გავასუფთავოთ ეს tables რო ვნახოთ, აღმოვაჩენთ რომ riders, stations და visits ცხრილები შევქმნით. ისევ სქემა რო ვნახოთ, აღმოვაჩენთ რომ აი ასეთი სიტუაცია გვაქვს და რეალურად ჩვენს მიერ შექმნილი ყველა ცხრილის შესაბამისი სქემა, ანუ სტრუქტურა და თან სტრუქტურის შესაქმნელი თავისი კომანდები, რომელიც სტრუქტურასაც თავის თავში აჩვენებს, გვაქვს წერტილი სქემა ბრძანების გამოყენებით. იმედია მოგეწონათ ეს გაკვეთილი აქ მთავრდება და ჩვენ საშუალება გვექნება უკვე შემდეგ გაკვეთილებში რომ კიდევ უფრო შორს წავიდეთ. აი აქ ახლა თქვენ ნახავდით რომ რეალურად არ მიგვითითებია რა ტიპის უნდა იყოს კონკრეტული ცხრილის კონკრეტული ველი, primary key, foreign key, არ განგვისაზღვრავს რომ კონკრეტული ველი რო უნდა იყოს მაგალითად რიცხვითი, კონკრეტული ველი რო უნდა იყოს ტექსტური, აი ესეთი რაღაცებზე აქამდე არ გვისაუბრია. ნელ-ნელა უკვე შემდეგ გაკვეთილებში მაგ ყველაფერსაც გავავითარებთ. და
აღმოაჩენთ, რომ ძალიან საინტერესოდ შეიძლება განვითარდეს ეს ყველაფერი და თან ბოლო პერიოდში ძალიან ბევრ სტუდენტთან მაქვს ამაზე განხილვები და ბევრ სტუდენტს აი ეს ნაწილი განსაკუთრებით პროგრამირების ეს მხარე მონაცემთა ბაზებთან ურთიერთობის ძალიან მოსწონთ, იმიტომ რომ გასაგებია სტრუქტურა აქვს, ამ სტრუქტურაში შეგიძლია ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცები გააკეთო და თუ დავალებები გააკეთეთ, დავალებებში ძალიან მაგარი რაღაცები ფაქტობრივად პატარა გამომძიებლის როლი უნდა გეთამაშა. და ძალიან საინტერესო იქნება თუ რეალურად ამ ყველაფერზე თქვენ აზრს გამიზიარებთ კომენტარებში. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად მოგწონთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან სასიამოვნო და ესეთი კმაყოფილების მომტანი პროცესია, როცა მონაცემთა ბაზებთან SQL-ით მუშაობ. აბა დროებით შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე.